მეგობარი აქტი, დოკუმენტი, რომელიც რაც უფრო მეტად უახლოვდება ჯერ სენატის საბოლოო გადაწყვეტილებას შემდეგ კი თეთრ სახლსა და პრეზიდენტ ტრამპის ხელმოწერას მით მეტად აფორიაქებს რეჟიმს. ქართული ოცნების პარლამენტი ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესის მიერ მიღებული აქტის საფასუხოდ სპეციალურ განცხადებას ამზადებს. განცხადების წარმდგენი არალეგიტიმური პარლამენტის ბიუროს ხდომაზე შალვა პაპუაშვილი იყო. მის განხილვას პლენარულ ხდომაზე ხვალ აპირებენ. რაც ვნახეთ, ეწინააღმდეგება მეგობრობის ყოველგვარ გაგებას, თქვა დღეს პაპუაშვილმა, რომელიც თვითონაც სასანქციო სიაშია. მეგობარი აქტით შეშფოთებული დღეს სასანქციო სიაში მყოფი რეჟიმის კიდევ ერთი სპიკერი მამუკა მდინარაძეც ჩანდა, რომელიც გამოხატავს იმას, რაც ივანიშვილის კარზე ხდება. ქართული ოცნება გადაჭრით ვეღარ ამბობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი სენატის შემდეგ ამ აქტს ხელს არ მოაწერს, ამიტომ მდინარაძეც საკუთარ დაშვებებში ჩაიკარგა დღეს, აი ციტატა ვნახოთ მისი. შეიძლება შემდეგი განვითარება არ მოჰყვეს, საბოლოოდ არ დაუჭირონ მხარი, ან დაუჭირონ და შემდეგ პრეზიდენტმა ტრამპმა ხელი არ მოაწეროს, ყველაფერი შეიძლება მოაწეროს კიდეც, რაც ნაკლებად სავარაუდოა, ჩემი აზრით პრაქტიკულად გამორიცხულია, მაგრამ დაუშვებელი არაფერია, თეორიულად ყველაფერი შეიძლება. ეს არის მდინარაძის ციტატის დასასრული. სალომე ლაბაძე შემოგვერთდება ახლა ამ თემით. დავიწყოთ ისევ ციტატით მდინარაძის განცხადებიდან. კონგრესია ბოლოს და ბოლოს აი ასე გვიპასუხა მამუკა მდინარაძემ შეკითხვაზე იმის შესახებ, რომ როგორ ხდება, რომ ქართული ოცნების არალეგიტიმური პარლამენტი საგანგებო განცხადებას ამზადებს და ასე აპირებს უპასუხოს მეგობარ აქტს, ანუ დოკუმენტს, რომელსაც ამ დრომდე ჩარის ფასის მქონე დოკუმენტად გვიცხადებდა და გვეუბნებოდა, რომ კონგრესში დამტკიცებული ამ აქტისთვის ყურადღება არ უნდა მიგვექცია. ცხადია, რომ კონგრესი ამ დრომდეც კონგრესი იყო, თუმცა მისი და მის მიერ დამტკიცებული ამ აქტის მნიშვნელობა ქართულმა ოცნებამ აღიარა მხოლოდ ახლა, მაშინ როცა როგორც ჩანს დაინახა, რომ განსხვავებული პოზიცია, ანუ საყრდენი მისი ძალაუფლებისთვის არ მოიძებნება არც ამერიკის საკანონმდებლო ორგანოს მიღმა მისი ხელისუფლების რომელიმე სხვა შტოში. ქართულ ოცნებაში აქ საყურადღებოა ისიც ითქვას, რომ გვეუბნებიან, რომ ეს დოკუმენტი უკვე მომზადებულია, მათ განცხადება უკვე დაწერეს, თანაც როგორც გვიმტკიცებენ დაწერეს ჯგუფურად, თუმცა ამ ერთობლივი ნამუშევრის გამოქვეყნებას არ ჩქარობენ და ამის გაკეთებას გეგმავენ ხვალ. არადა დასამალი აქ წესით არაფერია და მაღალია იმის ალბათობა, რომ მოულოდნელს ოცნების მიერ დაწერილ ამ ტექსტში ჩვენ ვერაფერს წავიკითხავთ, აქ მაღალი ალბათობით განმეორდება ყველა ის გზავნილი, რომელსაც ამ დრომდეც ავრცელებენ საჯარო განცხადებებში ქართული ოცნების წარმომადგენლები, ანუ ისევ იქნება იმის მტკიცება, რომ მეგობარი აქტი სინამდვილეში არის მტრული დოკუმენტი, ხოლო ყველა ის კონგრესმენი, რომელმაც მას მხარი დაუჭირა და ასეთი 359 კონგრესმენია, არის Deep State-ის აგენტი. ჩვენ რატომ ვაქცევთ მაშინ ხალხსაც ჩვენს მიერ წოდებულ დოკუმენტს ყურადღებას, იმიტომ რომ ესეც ყურადღება მისაქცევა ამ ხელა თემაში არ არის ერთი მხრივ ფაქტორად გასათვალისწინებელი, თორემ კონგრესია ხო ბოლო-ბოლო შეიძლება სისულელეა გასაგებია, შეიძლება დღის სინათლე არ ეღირსება ვიღაცამ თქვათ ან არ თქვათ, ეს 100%-იანი არავინ არაფერი იცის, მაგრამ თუ იქნება მოქმედებაში მოყვანილი როდესმე, მაშინ რა Deep State-ის დამარცხებაზეა საუბარი. ეს აქტი უბრალოდ ზოგიერთი კონგრესმენის განცხადება კი არ არის, ეს ამ აქტით ასევე ბევრი შეხავთ შეცდომაში და ჩვენ ეს არაერთხელ ვნახეთ, როდესაც ამ დოკუმენტს იყენებენ სხვა ადამიანების, სხვა პოლიტიკოსების, სხვა მაღალი რანგის ჩინოვნიკების შეცდომაში შესაყვანად. გამოდის, რომ მეგობარი აქტი არის მნიშვნელოვანი დოკუმენტი და არა დოკუმენტი, რომელსაც ჩარის ფასი აქვს. გამოდის, რომ მეგობარი აქტი არის ტყუილებით სავსე დოკუმენტი და ის არის მტრული აქტი საქართველოსადმი. ამას არაფერი არ ცვლის. ჩვენი მიზანი როგორც ყოველთვის არის, რომ კიდევ ერთხელ ყველას ვაჩვენოთ თუ რა არის რეალობა არგუმენტებზე და ფაქტებზე დაყრდნობით და ასევე გავაკეთოთ ჩვენი შეფასება ამასთან დაკავშირებით, ვინაიდან ეს რა თქმა უნდა ეწინააღმდეგება მეგობრობის ყოველგვარ გაგებას. მეგობარ აქტს ჩალის ფასი აქვს, თქვენ ამბობდით და მაშინ რა საჭიროა მწერილის მომზადება? არა, თქვენი პარტია ამბობდა სწორედ იმას, რომ მეგობარ აქტს აქვს ჩალის ფასი და მნიშვნელობა არ აქვს, რაც დაწერს კონგრესი. პაპუაშვილმა თქვა, რომ პარლამენტის სახელითაც უპასუხებთ მეგობარი აქტის გამო კონგრესს. აუცილებლად მომზადებულია უკვე შესაბამისი განცხადების პროექტი და იხილავთ. და რატომ თუ ჩალის ფასი აქვს, ანუ გამოდის, რომ აღიარებთ ამ დოკუმენტის მნიშვნელობა? თქვენ ამბობდით ჩალის ფასი აქვს ამ დოკუმენტსო და თუ ჩალის ფასი აქვს, რატო იწუხებთ თავს ამ განცხადების მომზადებას? აი პასუხი რო იქნება გამოქვეყნებული, იქ ეწერება ყველაფერი. ხო, მაგრამ თქვენ ხომ ამბობდით, რომ მეგობარ აქტს არ აქვს მნიშვნელობა, აქვს ჩალის ფასი. პასუხი უნდა გაეცეს.
განსხვავებაა ისიც, რომ მეგობარი აქტის კრიტიკა შეიცავს ის ღია წერილიც, რომელიც დღეს ირაკლი კობახიძის სახელით გამოქვეყნდა, თუმცა ქართულმა ოცნებამ არც ეს წერილი მიიჩნია საკმარისად და არც ის თავაშვებული კრიტიკა, რომელსაც მანამდეც აქტიურად ავრცელებდა ამ აქტის მისამართით. რატომ აი ეს არის მთავარი შეკითხვა, რომელსაც დღეს ოპოზიციონერებს მივმართეთ, რეჟიმის მოწინააღმდეგეები კი ამბობენ, რომ ამით რეჟიმი პრინციპში აღიარებს იმას, რომ საჯაროდ მის მიერ გავრცელებული საპირისპირო გზავნილების მიუხედავად მასაც აქვს იმის მოლოდინი, რომ მეგობარი აქტის დამტკიცების პროცესი ბოლომდე მივა. კონგრესის ქვედა პალატის შემდეგ მას მხარს დაუჭერენ სენატშიც. ამის შემდეგ კი დოკუმენტს ხელს მოაწერს დონალდ ტრამპიც, რაც ნიშნავს რეჟიმის წინააღმდეგ სანქციების ამოქმედებას. ხვალ რა სიტყვის პაპუაშვილი ამას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მეგობარი აქტი გვეუბნება მარტივ რამეს. იმას, რაც ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციამ, პრეზიდენტის ადმინისტრაციამ უთხრა დავითაშვილს, რომელიც თუ არ ვცდები პირველი ვიცე-პრემიერია. თქვენ იცით, რაც უნდა გააკეთოთ. აი ეს თქვენ იცით, რაც უნდა გააკეთოთ, არის ახალი სამართლიანი არჩევნები და პოლიტპატიმრები გარეთ. სხვანაირად გამორიცხულია რაიმე გამოვიდეს ამ რეჟიმის მხრიდან, რომ დასავლეთმა ეს მიიღოს. გამორიცხულია. თუ რაიმესაა ამ ქვეყანაში ჩალისფას ეს არის ქართული ოცნების წარმომადგენლების სიტყვა, რომლებიც შესაძლებელია დღეს გეუბნებოდნენ ერთ დღე მეორე დღეს მეორეს. მათი მხრიდან არაერთხელ მოვისმინეთ, რომ 20 იანვარი ყოფილა ტრამპთან და ამერიკის შეერთებულ შტატებთან შერიგების თარიღი, მაგრამ ხედავთ რა პასკვილების მიზღნა უწევს ბატონ კობახიძეს, ნეტა გამოუშვა ხო აი მნიშვნელოვანი რაღაცა გზავნილი საქართველოს პარლამენტთან. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს მეგობარი აქტის მიღების პროცესს არათუ ხელს შეუშლის, არამედ დააჩქარებს და კარგია ესეთი გადაწყვეტილებები, ესეთი განცხადებები, ესეთი წერილები გამოაქვეყნოთ და ნახოთ მე როგორ მოახერხებენ ჭყალებში ურთიერთობის ნორმალიზებას დასავლეთთან. ხოლ მას შემდეგ, რაც ჯერ საგარეო კომიტეტზე, შემდეგ ის სესიაზე ქართული ოცნება მის მიერ მომზადებულ ამ განცხადებას განიხილავს და მას დაამტკიცებს კიდეც. გამოქვეყნდება ეს განცხადება, თუმცა არ არის გამორიცხული, რომ ქართულმა ოცნებამ არა მხოლოდ გამოაქვეყნოს მის მიერ მომზადებული ეს განცხადება, არამედ ის გაგზავნოს კიდეც კონგრესში, ანუ მიიტანოს ამ ტექსტის ადრესატებამდე. თუმცა ასეთ შემთხვევაში გამოვა, რომ კონგრესში დოკუმენტი შევა ორგანო და რომელსაც ამერიკელი კანონმდებლები ლეგიტიმურად არ აღიარებენ. ამის დასტური კი არის სწორედ მეგობარი აქტი, რომელიც რეჟიმის მიმართ ახალი არჩევნების ჩატარებისკენ მოწოდებას შეიცავს.